სიამოვნებით წარმოგიდგენთ შემოგვიერთ და წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ალექსანდრე გალდავა. მოგესალმებით მამაო, დაგვიწყებით. სულ რამდენიმე წამისი, როდესაც მივესალმეთ წუთის წინ უბრალოდ ტელემაყურებელს, დავაანონსეთ, რომ დღეს ჩვენ დავისაუბროთ იკონოგრაფიაზე, როგორც ქადაგების ფორმაზე. ჩვენ ვიცით, რომ თქვათ აი კომპოზიციის გამოსახვისას შემთხვევითი არაფერი არ არის, ხო? ყველა დეტალს აქვს თავისი დატვირთვა, თავისი მნიშვნელობა, ეს იქნება თქვათ ხაზი, ფერი და ასე შემდეგ, ყველა გამომსახველობითი საშუალება. პირველ რიგში აი რომ მოკლე ექსკურსი ასე ვთქვათ, როდიდან იღებს სათავეს, რომ გითხრათ ვთქვათ, როდის იწერება პირველი ხატები, ვის მიერ და შემდგომ უკვე მის განვითარების ეტაპებზე ვისაუბროთ და ცხადია ჩვენ ამ შემთხვევაში უფრო მეტად გვაინტერესებს ალბათ აი ამ სოფლიო მართლმადიდებლურ ხელოვნურ სამყაროში რა ადგილი დაიკავა და რა შტრიხები შეიტანა უშუალოდ ქართულმა ხელოვნებამ. მართლაც კითხვაში თვითონ პასუხიცაა, რომ მართლაც მისიონერული და სამოძღვროს საქმეს ემსახურება. ეს პირდაპირ გაგრძელება მაცხოვრის სიტყვისა, რომელიც ჩაიწერა მახარებლებმა, შემდეგ ის აისახა თქვათ ხელოვნების სხვადასხვა სფეროში და იკონოგრაფიას უმთავრესი ადგილი უჭირავს არა მარტო ვიზუალურ ხელოვნებაში, არამედ ღვთელმოქმედებაშიც. და მასზე არის მთლიანად კონცენტრირებული, მასთან ერთად ჩართულია რასაკვირველია სამგალობლო, სამუსიკო სფერო და სხვა კიდევ თქვათ ისეთი დარგები ხელოვნების, რომლებიც მთლიანად ემსახურებიან ღვთისმსახურებას და ადამიანის ხსნას. მაგრამ ცენტრი მაინც არის იკონა, ხატი, იკონოგრაფია. და ამის დასტურია ის, რომ სწორედ მსოფლიო კრება მიეძღვნა იკონოგრაფიას და მის თაყვანისცემას და თეოდორე სტუდიელი რო გავიხსენოთ, ის ამბობს პირდაპირ, რომ ის ვინც არცემს თაყვანს ხატს, არცემს თაყვანს ღმერთს. და ეს არის პოსტულატი, რომელიც საფუძვლად დაედო ბევრ თქვათ მოაზროვნეს, რომლებიც შემდეგ წერდნენ ტრაქტატებს იკონოგრაფიის შესახებ. რაც მთავარია ამ დღეს, როცა ხატთა თაყვანისცემა აღდგა ბიზანტიის იმპერიაში, მართლმადიდებლობის ზეიმი ეწოდება და მართლაც ის სიხარულს, რომელსაც გვრის ხატი, ფრესკა და ვიზუალური ხელოვნება, რელიგიური, საეკლესიო, რასაც უდიდეს მნიშვნელობა აქვს, მართლაც ზეიმს უწოდებს და უდიდეს სიხარულს და დღესასწაულს, ხო, რომელიც პირველ კვირას დიდ მარხვისას აღინიშნება. მისი ქრონოლოგიას თუ მოყვებით, პირდაპირ იწყება მაცხოვრისგან. ჩვენ ვიცით ორი ტიპის ასე ვთქვათ ისტორია, ერთი რომელიც გვაქვს დოკუმენტურად ასახული, ის რაც უკვე შემორჩენილია ფაქტიური მასალა იკონოგრაფიული, რომელიც შეგვიძლია დავადასტუროთ მეცნიერულად, რომელიც საუკუნეებს მიეკუთვნება და ის რაც წმინდა გადმოცემის სფეროა, თქვათ იგივე მაცხოვრის გაგზავნა, თქვათ მანდილიონის ავგაროს მეფესთან, ხო, ეს არის პირველი თქვათ წმინდა გადმოცემა, მაგრამ თქვათ ამ სამეცნიერო საფუძველი მოკლებული, ამიტომ თქვათ ამას ხეთუქნელი ხატი, ხეთუქნელი ხატი, რომლის ტრადიცია შემდეგ უდიდესია და დღემდე ხეთუქნელი ხატი არის მართლაც ყველაზე ხატთა, ესე იგი მთავარი საიდუმლოება, ხომ, როცა მაცხოვარმა თვითონ გამოიცხო და ეს ედესაში ინახებოდა, შემდეგ კონსტანტინოპოლის კარიბჭეზე და ასე შემდეგ. მას დიდი ისტორია აქვს, სამწუხაროდ დაკარგულია თვითონ ფაქტიური მასალა. შემდეგ მასზე ცუდი გავლენა იქონია თვითონ იკონოგრაფიაზე, ხატმებრძოლეობამ, როცა ლევი საურიელის დროს განადგურდა მთლიანად უამრავი ხატები, ფრესკები და მართლაც დიდი ზიანი მიაყენა ამან, თქვათ ამ მხრივ, თქვათ ისტორიულ მასალას, რომლითაც შეგვეძლო რომ დაგვიმტკიცებია, თქვათ რა დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თქვათ იკონოგრაფიას, ხო? თუმცა არსებობს წმინდა მამათა თხზულებები, სადაც ისინი გადმოსცემენ ამას, თუმცა შემორჩენილია პირველი კატაკომბები ქრისტიანულთა რომში, რომელიც მეორე საუკუნით, უკვე მეორე საუკუნის დასაწყისით თარიღდება, ასევე არის რელიეფები, ასევე არის თქვათ იგივე პომპეის
ქალაქ პომპეიშიც გამოსახული ჯვარი და ქრისტიანული ატრიბუტიკა ერთ-ერთ სახლში ალცავაროდოთ ქრისტიანისა და ასე შემდეგ. მისი თქვათ ისტორია არის და ქრისტიანობისა და ამავე დროს თან აი მეშვიდებს სოფლიო კრებამდე არ დამდგარა ესე კაცრად საკითხი იმის შესახებ შეიძლება თუ არ შეიძლება. იმდენად ორგანული იყო ქრისტიანისთვის თქვათ მისი ცხოვრების ყველა სფეროს და ყველა შეგრძნების ჩართვა ქრისტიანულ ცხოვრებაში, ვინაიდან ქრისტე მიიღო სრული ადამიანური ბუნება და მან განკურნა სრულად ადამიანი და შემდეგ ეს განკურნებული ბუნება არ მიატოვა არამედ სრულად აქვს, მარადიულად აქვს. მას აქედან გამომდინარე მისი შეგრძნებებიც და ის მხარეებიც, რაც ადამიანს თან ახლავს, ის სრულად არის განკურნებული და გაეკლესიერებული, ამხრივ განღმრთობილი ადამიანი. არ შეიძლება რომ თქვა უსმენოდ დარჩეს და მას უწოდოთ სისრულეში მყოფიყო ადამიანი, არ შეიძლება თქვა უსინათლო იყოს, თუმცა ამ ცხოვრებაში ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მარადიულ სამყაროში ყველა უსინათლო უფრო მეტად დაინახავს და ყველა უსმენო უფრო მეტად შეიგრძნობს. ხო, აი ამ ყველა თქვა ორგანოს, რომელთაც ადამიანი აღიქვამს სამყაროს და ეს სამყაროს პირდაპირ ახმა ხდება, ჩართულია გამომცხიდველ ცხოვრებაში, საეკლესიოში და მას დიდი ძალით და დიდი ენერგიით და ასე ვთქვათ უფრო მეტი გასაკანით მიეცა რასაკვირველია მაშინ, როცა ქრისტიანობა გახდა სახელმწიფო რელიგია, ანუ როცა მათ თავისუფლება მიეცა და უკვე შეეძლოთ მათ თავიანთი, ანუ ქრისტიანული ფორმით ჩამოეყალიბებიათ ვიზუალური ხელოვნება, ასეთ სხვა სახვითი ხელოვნება, შემდეგ იკონოგრაფიაში გადაზდილი, ვინაიდან მანამდე ის, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, არის ანტიკური ხელოვნების გაგრძელება და ანტიკაც მართლაც გვიანი ანტიკა ეწოდება. ეს არ არის სრულად იკონოგრაფია, ეს არის ხელოვნება, თქვა ქრისტიანულ თემატიკაზე. მაგრამ ეს მოგვიანებით ყალიბდება ეს და უკვე მაშინ, როცა ქრისტიანობა საშუალება მიეცა, რომ თავისი სიტყვა თქვას მსოფლიო კულტურაში და ნუ რელიგიურ ხედვაში და თავისი აღქმა სამყაროსი მარადიულობისა და დანახვა აზრის სამცხოვრებისა ჩადოს აი ხელოვნების სხვადასხვა დარგში. ხდება ეს მეოთხე საუკუნეში, როცა იმპერია ხდება ქრისტიანული და უკვე ხდება სამყაროს, ანუ მიწიერის ცხოვრების ჩართვა გამომსყიდულ საქმიანობაში მაცხოვრისა. ამიტომ ხდება ეს მისიონერობა ყველა სფეროში მოდებული, ეს იქნება როგორც ვთქვით იკონოვიზუალური, ეს გერითი, ლიტურგიული, ცხოვრების ნებისმიერ სფეროში და არქიტექტურა თუ სხვადასხვა ნაწილი ხელოვნებისა და უკვე ქრისტიანული თავად იკონოგრაფიული პროცესიც ოდნავ გვიან იწყება, ვინაიდან თუ ნახავთ თქვენ ერთადერთი მონასტერი, აი წინა ეკატერინეს მონასტერი, სადაც ვთქვათ ეს რბევა არ შეხებია მას, ვინაიდან მას ჰქონდა მუჰამედის წერილი, აქვს ხელწერილი, რომლითაც არაფერი არ ეხებოდა მონასტერს და მთლიანად დაცული იყო და იგი აქვს ჩვენ ადრიული იკონოგრაფიის ნიმუშები, თუ გახსოვთ მაცხოვრის ხატია სასაული ინკაუსტიკის წესით, ესე იგი დახატული დაწერილი, ეს რას ნიშნავს, რომ გასაგები იყოს ინკაუსტიკა? არის ცვილი საღებავები, ეს არის ფაქტიურად გვიანი ეგვიპტური ხანის წესი, წერის მანერის წესი და ეს განმოსული უკვე ქრისტიანულ ხელოვნებაში და ეს პირველი ენკაუსტიკური ხატი სხვადასხვა საქართველოსშიც ჩვენს გვაქვს ერთი ენკაუსტიკური ხატი შემორჩენილი, ეს არის წილკნის ღვთისმშობელი, წითელი ღვთისმშობელი მამაცი ხატია და ეს არის ცვილი საღება, რომელიც არ ფუჭდება საერთოდ და ზუსტად ისევეა შენახული, როგორც სამდროსებს მანძილზე, როცა დაიწერა ის და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ფაიუმის პორტრეტი, ეს არის ელინისტური ეგვიპტის ხანა, როცა საოცრად გავს იგი პირველ ქრისტიანულ ხატწერას და ეს უბრალოდ აი მაცხოვრის ხატი, პირდაპირი გაგრძელება ამ ფაიუმის პორტრეტისა, ისიც ენკაუსტიკის არის და ისიც ფიცარზეა და სახეზე ედებოდა მიცვალებულს, რათა თავისი სხეული ეპოვა ძველ ეგვიპტელებსაც სწამდათ, რომ ამ კონკრეტით აღდგებოდა ადამიანი. ასე რომ ეს ძველ გვიანი ანტიკა და უკვე ქრისტიანული ასახვა და ხერხების გამოყენება იმისა, რომ ჩამოყალიბდეს იკონოგრაფია ქრისტიანული,
იწება მერვე მეცხრე საუკუნიდან და გვიან საუკუნეებს და ეს უკვე არის შემდეგ უკვე ქრისტიანული ესე ხატის მეტყველება. დიახ. და მამა ალექსანდრე როგორც საუბრის ასაცყიში აღნიშნა ალბათ ჩვენი ტელემაყურებლებისთვისაც უფრო მეტად საინტერესო იქნება ვთქვათ როგორ შემოდის ეს ყველაფერი ჩვენთან უკვე ანუ ჩვენ ვიცით რომ როდესაც ქრისტიანდება ერი იცვლება აბსოლუტურად ყველაფერი ხო და აისახება როგორც ხელოვნებაში ასევე სიტყვაში ყველა დარგში ფაქტობრივად ხდება ფერისცვალება ხო რაღაცა წარმოდგენებისა გამოყენებითი მეთოდებისა და ასე შემდეგ ხო თქვენ ეგვიპტური მაგალითებიც მოიყვანეთ ხო რამდენად სწრაფად შეიძლება ითქვას უღებს ალღოს ხელოვნების კონკრეტულად აი ამ დარგს საქართველოში გაქრისტიანებული ქართველი და რამდენად მნიშვნელოვან კვალს ტოვებს აი ამ საერთო მსოფლიო მართლმადიდებლურ ხელოვნებაში. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული ნიმუშები იყო და დღემდეც არის მადლობა ღმერთ შემორჩენილი. თქვენ ვიცით, რომ ქართული ეკლესია თავდაპირველად იყო სწორედ ანტიოქიის საპატრიარქოსთან ურთიერთობაში, თქვა შეიძლება სხვადასხვა აზრი იყოს ამის შესახებ, მაგრამ მაინც თქვა მისგან ვიღებდით თქვა სასულიერო ხელდასხმას და ასე შემდეგ, თქვა ის ითვლებოდა დედა ეკლესია და ამიტომაც ძალიან დიდი კავშირი აქვს თქვენ რომ ნახოთ და კითხოთ ხელოვნებაცოდნებს ან კოთვის ვინც დაკავებულია ამ საქმით, რამდენად ჭიდროთ არის ანტიოქიური, თქვა სკოლა, სირიული სკოლა ქართულ იკონოგრაფიასთან. ეს არის აი პირდაპირ გაგრძელება ერთმანეთის, რომელიც აიდან არის, რომელს რა იგივე კაბადოკიური სკოლა, ხო აი როგორ გავს თქვა ფაქტიურად. ჯვარცმა გამახსენდა ყველაზე ესეთი მაგალითი ალბათ, ხო, და ამეთანხმებით. ჯვარცმა რომელი საბერეების, იმში დავით გარეჯი ის. კი, კი, აი საოცარი. პირველი ჯვარცმა რო არის ერთ-ერთი ო ადრეს ნიმუშები. აი სწორედ როცა შემოდიან უკვე სირიელი 12-13 ასურელი მამა, აი სწორედ მათ შემოაქვთ აი დავით გარეჯო იმ ეპოქაშივე იხატება, ხო? ეს არის ეს უწყვეტი კავშირი ქართულსა და თქო სირიულ და სირიულთან ერთად სოფლიო მართლმადიდებლურ თქო სახის მეტყველებასთან იკონოგრაფიულთან და საქართველოს აქვს მართლაც უდიდესი წვლილი შეტანილი. ჩვენ არ ვიტყვით რომ ჩვენ შვით, ხო? ეს არის ბიზანტიური ხელოვნება, ასე ვთქვათ. ბიზანტია როგორც ვთქვათ, მაშინ როგორც საბჭოთა კავშირი რაღაცა ერთიანი ქვეყანა იყო, სადაც მრავალი ხალხი ცხოვრობდა და ერთიანად ქმნიდა ამ კულტურას. მაგრამ საქართველოს შექმნა ულამაზესი ნიმუშები ხელოვნების და უმწერვალის ყველა სიმაღლეზე, რომელზეც არ უნდა დავაყენოთ, ვთქვათ, გამოვლინება მსოფლიო ცივილიზაციისა, შუა საუკუნეებისა, ქართული, ვთქვათ, იკონოგრაფია, ისე როგორც სამგალობლო სკოლა დგას სათავეებში და ზუსტად ჩვენ შეგვიძლია პირდაპირი პარალელი გავავლოთ მართლმადიდებლურ აღმოსავლურ ხედვას, ესე იგი ქრისტიანობისა და დასავლურ ხედვას შორის და უცებ პატარა კი კი საინტერესო იქნება გადავიტან რა ხდება ახლა ნახეთ ესე იგი საქართველოში ხდება ქართული ტიპის ჩამოყალიბება, ხო? იკონოგრაფიისა, სახისაც, ასევე, ხო? ასევე ქართულად ითარგმნება წმინდა წერილი და ქართული ღვთისმსახურება, ეს ჩართულია, ერთიანი საქმეა ეს. ქართული ღვთისმსახურება, ნუ ქართულ ენაზე ღვთისმსახურება აღესრულება. ქართულად იგალობება და ეს სამხმოვანება დღესაც უკვე საკამათოა, რამდენად ნუ ვიღაც ძალიან ისე წრეებში, რამდენად მნიშვნელოვანია, ხო? გალობის სფეროც, ხო? ანუ აღმოსავლეთში მთლიანად ერი იღებდა თავის ნაციონალურ სახეს და ეს არაეწინააღმდეგება და ერთიან მართლმადიდებლურ აღქმას სამყაროს. ანუ მისი ვიწრო ნაციონალური ხედვა გესმით და მათი ასე ვთქვათ დანახული სამყარო არ იყო წინააღმდეგობაში, რა დასავლეთში ცოტა სხვანაირადაა. დასავლეთში ლათინური ენა, რომლის გარეშეც არ შეიძლებოდა ღვთისმსახურება, რომლის ნებისმიერად ესპანეთიდან დაწყებული, თქვათ, რაღაცა იაპონიაშიც კი კათოლიკურ ეკლესიაშიც იგალობება, თქვათ, აღესრულება მესა ლათინურ ენაზე და ეს ძალიან მკაცრად აქვს. ასევე გალობა, იქ არ შეიძლება ნაციონალური, თქვათ, ესეთი ელემენტების შეტანა უმთავრეს ღვთისმოქმედებაში და ასევე
თქვათ იკონოგრაფიაში, ხო? აი ხო აღორძინების ხანა, თქვათ, როცა უკვე რომი გამოეყოფა აღმოსავლეთს და იქ გვაქვს რაღაც ნაწილებიც განსხვავებული, მაგრამ მთლიანი სახე არის ერთიანი რა. ამიტომ ამ მართმადიდებელ მრავალფეროვნებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ჩვენთვის და როგორც კი დგება საკითხი, შეიძლება თუ არ შეიძლება, ჩვენ ვთქვათ, რომ ქრისტემ მისა ადამიანს თავის ნაციონალობა, ონძარა იმიტომ რომ სხვაზე მაღლა წარმოიდგინოს თავი და ამ თავისი ნაციონალური ხედვით უნდა დაინახოს სამყარო და ამაში ცუდი არაფერი არ. დიახ, კეთილი. ხუთი წუთი გრჩება და ალბათ კიდე მოვასწრებთ რამდენიმე შეკითხვის დასმას. აი დღეს რა ხდება, თქვა დღევანდელობაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება, რამდენად თქვა აგრძელებს აი ამ ხას, აქ ხომ არსებობს გარკვეული ჩარჩოები, ხო? ხა მე შეიძლება კარგად ხატავდე, მაგრამ არ მაქვს უფლება რომ ეს ერთი ხელის მოსმით დავიწყო ხატწერა, ხო? არსებობს კანონიკური ჩარჩოები, რისი გადახვევაც არ შეიძლება. თქვენ თუ შეგხვედრიათ ისეთი ფაქტები, მე გულწრფელად გეტყვით, მაგალითად, მინახავს რამდენიმე ისეთი ხატი, სადაც თქვათ აი იგრძნობა რომ რაღაც შეიძლება იყოს დარღვეული, მიუხედავად იმისა რომ დილეტანტი ვარ ამ სფეროში. იგივე ფერთან მიმართებით, გამომსახველობა და ასე შემდეგ. რამდენად ხდება თქვათ აი ამის კონტროლი დღეს და რამდენად ირღვევა საერთოდ? ან იქნება და არც ირღვევა აი ეს ჩარჩოები? ეს როგორც თქვით არის სამეთყველოენა. აი ჩვენ რო ვლაპარაკობ ჩარჩოებ, ცოტა ცუდა ჟღერს ეს ჩარჩოები. მეც არ მინდოდა, მაგრამ სხვა სიტყვა ვერ მოვიტანე. აი რა შეიძლება. ხო, მაგრამ არა, ეს არის კანონიკა? კი, კანონიკა ქვია, მაგრამ ეს არის ენა სამეთყველო. ისევე რა შეიძლება რომ თქვა რომ ისა ქრისტე გაღმერთდა, განიღმრთო, ხო? ისევე არ შეიძლება თქვა რომ დახატო მაცხოვარი სხვანაირად. ანუ ეს სამეთყველო ენა, რომელიც გამოხატავს წმინდა წერილს. ამის გამო ის არის რეგლამენტირებული, ასე ვთქვათ. სხვანაირად გამოსახვა არ შეიძლება, იმიტომ, აი ვთქვათ მაგალითად, პროფილში არ შეიძლება გამოსახვა, იმიტომ, რომ წმინდანი არის ჩართული შენ ცხოვრებაში და ეს არის უმთავრესი რამ, როცა შენ კი არ უყურებ მას, არამედ ის გიყურებს შენ და შენ მასთან ერთად თანაცხოვრობ, ანუ მიწა და ცა ერთიანდება. ასევე ზურგით არ შეიძლება და ასე შემდეგ სხვა. რაღაც ჩრდილის თემაა კიდე, ხო? ჩრდილის თემა არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ამსახალ მივაჩრდით. ხო. სამყაროს, რომელსაც ჩრდილი არ აქვს, ჩრდილი ნიშნავს იმას, რომ არსებობს წყარო მზისა და არსებობს ჩრდილი, როგორც ცუდი მხარე მისი, აჩრდილი, ხო? და იქ სადაც თვითონ ადამიანი აფქვებს შემდეგ სინათლეს ღვთისძალი, ჩრდილი არ არსებობს. და ასე შემდეგ ჩვენ ავსახავთ პიროვნებას, განღრთაებულს, ჩვენ ავსახავთ სასუფეველისეულ მდგომარეობას და ამიტომ ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ამიტომ ეს არის სასწაული, ასე ვთქვათ, ეს არ შეიძლება როგორც ჩვეულებრივად ადამიანი ბავშვი სწავლობს თითოეული ასოს გამოყვანას და შემდეგ იწერს, იწყებს წერას, ამას წლები უნდება. ესევეა საჭირო თქვათ იკონოგრაფიის, ზოგადად სახვით ხელოვნების, მაგრამ კერძოდ იკონოგრაფიის შესწავლასაც კი, ხომ უნდა ვიცოდეთ რა მნიშვნელობა აქვს მას, რატომ არის ესა თუ ის პერსონაჟი გამოსახული, რატომ არის ესეთი კომპოზიცია, რატო არის ესეთი ფერი და ასე შემდეგ და ან ხაზი და ასე უამრავი ფერი, რომელსაც საკმაოდ დიდი დატვირთვა აქვს, ხო? უდიდესი დატვირთვა აქვს, ხო? ეს ფერი არის, ანუ გადამწყვეტი რამ, თან ძალიან ემოციურია ეს ფერი. ფერი აძლევს ემოციას, ხო? შავ-თეთრი ისეთი არ არის როგორც ფერი, ხო? გრაფიკა ამ შტაბეშტილებას, ექსპრესიას ვერ გადმოსცემს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და თანამედროვე ცხოვრებაში ხდება ისე, რომ ხშირად გაურკვეველია, კი ხდება საპატრიარქოში არის საბჭო, მაგრამ რომელიც, მაგრამ ხშირად ვერ ხდება ამის კონტროლი ჩვენი ისე დაუდევრობის გამო. ხშირად ყველაფერი დამოკიდებულია ფულზე, ხო? მატერიალურ მხარეზე. ხშირად ეძებენ იაფიანს და ეს იაფიანი არ არის იმ ხარესხის. იცით, არ კეთდება ესე. შეუძლიათ ადამიანს სრულად უწოდინარს, ადგეს და აიღოს ფული და მოხატოს ტაძარი, ძალიან იაფა. და ეს იაფა არ არის. თან იკონოგრაფია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მას შეუძლია დაანგრიოს ადამიანის ფსიქიკა. თან ისეთია იკონოგრაფია. კი, ანუ პირიქით განახლდოს, ხო? და ჩაიყვანოს
იცით როგორ რაღაცაა პრესა და ამ მოთხრობებით ყურადღებით უნდა იყვნენ ხომ მამამთან ხოლმე როდესაც ხატება და ჭირობენ რომ კარგად მოაწყონოთ შეძლების დაგვარად მოაწყონ და ეს შეძლების დაგვარად გამოდის იაფად აიცით რა არის აი რა არის ეს თქვა მინდა ეს გარკვეულწილად ფრესკა არის იძულებითი ხელოვნება აი ნახეთ რა აქვს გულისხმობ რომ გეხარ ტაძარში იძულებული ხარ უყურო რაღაც ხაც ჩამოხს იმ ფრესკას ვეღარ ჩამოხს ანუ რა არის და არის და არის ეს ცუდი ხატრობა ისე დახსასმებს ადამიანს ზუსტად ის ვინც არის ხატმწერი ამბობს ერთ-ერთი წმინდანი არის ღვთისმეტყველი ის ვინც ლოცულობს არის ხატწერი ის ვინც ხატწერია ის ლოცულობს ეს არის პირდაპირი ლოცვითი კავშირი საღვთისმეტყველო კავშირი და აქ დარღვევა ისეთივე აი ესევე აისახება ადამიანში როგორც თქვა ქრისტეს ჰქონდა ერთი ბუნება და ასე შემდეგ და დედაღვთისმშობელი არ იყო ქალწული და ასე შემდეგ ხო ხდებით იმიტომ რომ თუ დედაღვთისმშობელს ამ ვნებიან თვალებს გაუკეთებ რაღაც ცუდ ჯდომაში დასვა რაღაცა მანერული იქნება ემოციური იქნება რასაკვირველია ამ ადამიანში ეს მიწიერი ემოციები იხვიწებს ანუ ხაწერა სწორედ ამით განსხვავდება თქვა დაცილია რელიგიური ხელოვნებისგან რაც დასავლეთში განვითარდა აღორძინების ხანა თქვა ესთეტიურად ძალიან ლამაზია მაგრამ რელიგიურობით სრულიად დაცილია მაშინ ვერ იპოვე ვერაფერს რელიგიურს გარდა იმისა რომ ერთს ქვია ქრისტე მეორეს ქვია პეტრე და რითი განსხვავდებიან ერთმანეთს ვერ გაიგებ ხო და ის სუ სხვა შტაბეშტილებას ახდენს ადამიანს ხო ეს ესთეტიურად რაღაცა სიამოვნებას ანიჭერს და აქეთ მხარეს პირდაპირ არის ჩართული ადამიანის ხსნაში ხსნის საქმეში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეს არ უნდა დაიკარგოს რომ ეს არის ღვთისმეტყველება ეს არის ადამიანისთვის რომ მოიყვანოს ქრისტემდე არა ხატორამდე როგორც თქვა აღორძინების ხანაში მიყავდათ ხო არამედ მიყავდეს ქრისტემდე ამინ მამა უღრმესი მადლობა სამწუხაროდ მე შეკითხვას ვეღარ დავსვათ კი არა და გადავაცილეთ ლოცვის დროს არა უშავს სასიამოვნო და საინტერესო იყო ნამდვილად. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ დეკანოზი ალექსანდრე გალდავა საუბრობდა თემაზე იკონოგრაფია როგორც ქადაგების ფორმა.